გავაზიარებ. Მინდა ყურადღებით მომისმინოთ, რადგან მე მექნება მერე თქვენთან შეკითხვები. მაინტერესებს თუ როგორ აღვიქვით და გავიგეთ. აი ეს არის. ნახეთ, მე თქვენ გამოვიტანეთ აი ახლა აი აქ საქართველოს ფიზიკური რუკა, სადაც არის ძალიან ლამაზ ფერებში მოცემული. ჩვენ ყველა მშვენივრად ვიცით, რომ ყავისფერი თმები არის, მწვანეთ არის, დაბლობები ცისფერი წყალი არის, მაგრამ ასევე ნახეთ არის აი აქ სხვადასხვა ფერებში, ყვითელი, წითელი, მწვანე ფერი მთებში არის, ხო, მოცემული. და მინდა გითხრათ, რომ რა არის ეს ყველაფერი საქართველოს დაცული ტერიტორიების დღევანდელი რაოდენობა არის. ნახეთ, აი ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს 14 ნაკრძალი, 10 ეროვნული პარკი, 24 ბუნებრივი ძეგლი, 2 დაცული ლანდშაფტი და 18 აღკვეთილი არის. Ну, ახლა რა განსხვავებაა მათ შორის, ну? ნაკრძალი არის ის ტერიტორია, რომელიც ნახეთ, აი აქ წითლად არის მოცემული და აი 14 არის მიუზერათი დაწებული, აი აქ ვაშლოვანეთი დამთავრებული, აქ ყველაფერი მოცემულებაზეო არის აკრძალული და არაფერი არ შეიძლება რომ იქ მოხდეს. მხოლოდ და მხოლოდ სამეცნიერო კვლევების ჩატარება შეიძლება. ნახეთ, მწვანე ფერით არის, აი ახლა მაგნა თუშეთი არის, აქ თუშეთის ნაკრძალი არის, მეორე არის. ნახეთ, აი აქ არის მისი ლანდშაფტი ყვითელი ფერით არის მოცემული, ხოლო მწვანე უკვე არის ეროვნული პარკები. და აი ეს არის კოლხეთის ეროვნული პარკი გვაქვს აი აქ მოცემული, როგორც გითხარით ის გადამფრენ ფრენოლებისთვის არის და ასევე აქ აგვაქვს მტირალასიც გვაქვს მოცემული და მინდა გითხრათ, რომ აი აქ ყველაზე ტენიანი ადგილი მთელ საქართველოში არის მტირალას მთა, სადაც მთელი წლის განმავლობაში 5000 მმ ნალექი მოდის, როდესაც აი აქ ყველაზე მშრალი გვაქვს ელდარის დაბლობი და აი ამ ელდარის დაბლობზე ძალიან 100 მმ შეიძლება მოვიდეს და შეიძლება არც კი მოვიდეს. ხოლო დავით გარეჯის ტერიტორია თქვენ იცით, რომ ის უკვე ნახევრად უდაბნო არის. მოდით ახლა დანარჩენებზეც მოკლედ გეტყვით. ბუნებრივი ძეგლები, ეს არის ერთეული ძეგლები, მაგალითად კაცხის სვეტი ჩვენ ყველამ ვიცით, როდესაც აი აღმართულ სვეტზე არის ეკლესია აშენებული და უცხოეთიდან ჩამოსული ტურისტები, ერთ-ერთი გერმანელი სიტყვებს გეტყვით, რომ ჩვენს სახელმწიფოში თქვენ ნახავთ, რომ ყველაფერს ემჩნევა ადამიანების ხელი, ხოლო თქვენთან ყველაფერს ღვთის ხელი ემჩნევაო. და მართლაც ასეა. აღკვეთილებს რაც შეეხება, აი ამ აღკვეთილებში სპეციალური პროგრამებით და რა თქმა უნდა შეთანხმებებით შეიძლება რაიმე განაშენიანების გაკეთება. ანუ ეს თითეული აი ასე განსხვავდება ერთმანეთისაგან. ისე ტენიანი ტერიტორიებს რაც შეეხება, აი ესენი როგორი და როგორი არის? ეს არის ჭაობები და როგორ წარმოიქმნება ეს ჩვენი ჭაობები? როდესაც არის დაგუბებული წყალი, არის თბილი კლიმატი, წყალმცენარეების შიგნით ძალიან ბევრი ვითარდება და ჩვენ ვიცით, რომ ჩვეულებრივი ჩვენი მცენარეები სუნთქავენ, ისინი ჟანგბა ჩაის სუნთქავენ და ნახშირორჟანგს ამოისუნთქავენ, მხოლოდ და მხოლოდ ფოტოსინთეზის პერიოდში ხდება, რომ ნახშირორჟანგი შეიძლება მჟავად გადაიქცევა და შემდეგ ნახშირწყალ გლუკოზად ხდება მისი გარდაქმნა და აი ამ პროცესის დროს, მე მას ჯადოსნურ პროცესად ვიძახი ხოლმე, გამოიყოფა ჟანგბადი. აი აქ დიდი რაოდენობით დაგროვდება ხოლმე ეს მასა წყალმცენარეების, რომელიც პლობას განიცდის, გამოიყოფა გაზები და შემდეგ ის დაჭაობდება. ჭანჭრობები არის ისეთი, რომელიც კიდევ შეიძლება
ძლება, გავლა, ალაგ-ალაგ არის ის დაჭაობებული, ტორფიანი ტერიტორიები არის, ტორფს უკვე აშრობენ და იყენებენ მცენარეების, ასე ვთქვათ, მეყვავილეობაშიც იყენებენ მას და ასევე გასათბობათაც იყენებენ. შემდეგი არის წყალსატევები გვაქვს, წყალსატევები, სადაც არის ისეთი ადგილები, გადაფრენი ფრინველებიც არიან და ასევე ადგილობრივი იხვები და ასე შემდეგ, აი წყალსატევებში აი ამ იქ ცხოვრობენ ეს წყლის მოყვარული ფრინველები და ზღვის აკვატორია. ზღვის აკვატორია ჩვენ ვიცით, რომ ეს არის მაგალითად ჩვენ გვესაზღვრება შავი ზღვა. ანუ ეს აკვატორია არის ისეთი ტერიტორია ზღვის. ნაწილი გამოყოფილი. შემდეგი, ეს არის ბიომრავალფეროვნების ცხელი წერტილები მსოფლიოში. ცხელი წერტილები, გესმით ჩემი? დიახ, კარგად ისმის კი. დიახ, თუ რაიმე ხარვეზი იქნება გამაჩერე. ცხელი წერტილები, დიახ, ცხელი წერტილები ნიშნავს იმას, რომ აი იქ არის უკვე ეკოლოგიური კრიზისი. ხანდახან კატასტროფაც არის იქ. ნახეთ, აი აქ არის ჩვენი ხმელთაშუა ზღვის ფერი სანაპიროები და ჩვენ ვიცით, რომ ხმელთაშუა ზღვაში კიდე ხუთი სხვა სხვადასხვა ზღვა არის გამოყოფილი. აი აქ ძალიან ხშირად მოძრაობენ გემები, რომლებსაც გადააქვთ საწვავი და ხშირად ხდება ხოლმე, რომ ჩაიღვრება აი ეს საწვავი და ეს საწვავი ნავთობი აპკის სახით გადაეკვრება მთლიანად ზღვის აკვატორიას, წყლებს და იქ უკვე ჟანგბადი აღარ ჩაედინება ქვემოთ და ძალიან ხშირად იღუპებიან ხოლმე ქვემოთ წყალმცენარეები თუ იხტიოფაუნა თევზების სახით. და ასევე არის მადაგასკარი, აი აქ არის ინდოჩინეთი, აი აქ გვაქვს კიდე კუნძულები მოცემული. აი აქ ჩვენ კიდევ შიგნით ეს მთლიანად ანდების ტერიტორიაზე მიმდინარეობს, ხოლო აი აქ გვაქვს ანტილის კუნძულებიც არის ასე ცხელ წერტილად მოცემული. მოდით გადავიდე ჭარბტენიანი ტერიტორიების მნიშვნელობაზე. რა მნიშვნელობა აქვს აი ამ ტერიტორიებს? ნახეთ, ნახშირორჟანგის თანთქმა მიმდინარეობს, იმიტომ რომ წყალმცენარეებია იქ ბევრი. ზედაპირული და მიწისქვეშა წყლების რეგულირება ხდება აქ. აი ჩვენ ვიცით, რომ მდინარეები კი ბატონო გაზაფხულზე ვთქვათ თოვლის დნობისა და ასე ვთქვათ წვიმების შედეგად ადიდება ხოლმე, მაგრამ არის ზაფხული, რომ მაინც მოედინება. ხომ შეიძლება უფრო წყალმარჩხი იყოს, მაგრამ მოედინება. და რატომ მოედინება? რატომ არ შრება? არის მდინარეები, რომ შრებიან, მაგრამ ძალიან ბევრი მაინც მიედინება და არ შრება, იმიტომ რომ მიწისქვეშა წყლებით ისინი საზრდოობენ. შემდეგ არის გრუნტის წყლების დონის შენარჩუნება. ეს გრუნტის წყლები არის მიწისქვეშა წყლები. და მინდა გითხრათ, რომ როგორც მიწის ზემოდან არის მდინარეები და მდინარეთა ქსელები მიედინება, ისე მიწისქვეშა ჩვეულებრივი მდინარეები მიედინება. აი მაგალითად, მსოფლიო მნიშვნელობის რეკორდი არის აფხაზეთში ჩვენი მდინარე ციხშა, რომელიც 7 მეტრის სიგრძისაა. ის ამოდის, აი ესე მიწიდან უცება ამოდის, 7 მეტრს გადის და ისე მიწისქვეშ ჩაედინება. აი ეს ჩვენი მდინარე. ანუ იქ არის კარსტული მღვიმეები და აი ამ კარსტულ მღვიმეებში იკარგებიან ისინი. შემდეგ მიმდინარეობს აი ამ ისე წყლების გაწმენდა მიმდინარეობს. ნალექებისა და ტემპერატურის რეგულირება. ჩვენ ვიცით, რომ ისე რა ქვია, ზაფხულობით ხდება აორთქლება და მერე ის წვიმების სახით მოდის. თუ მაგალითად სულ აორთქლდა, თამაში კითხვა გაქვთ? კი ბატონო, ატმოსფეროში ჟანგბადის დაბრუნება, ისე ფოტოსინთეზის ბრუნდებით, ეროზიის შეკავება, ნაპირების სტაბილიზება. ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება და ჰაბიტატის შენარჩუნება.
ნახეთ საქართველოს ეკოსისტემის გლობალური მნიშვნელობა. ნახეთ აი აქ ვაკ WWF-ის მიერ დადგენილი გლობალური 200 ეკორეგიონის შემადგენლობაში არის კავკასია. და მოდით ახლა კიდევ გავარჩიოთ თქვენ ეჭვიც არ მეპარობა მშვენივრად გეცოდინებათ კავკასიონი ქედია, მაგრამ კავკასია 4 სახელმწიფოსაგან შედგება. იმიერ კავკასია ეს არის რუსეთის ტერიტორია. ამიერ კავკასიაში ჩვენ ვართ 3 სახელმწიფო: საქართველო, სომხეთი და აზერბაიჯანი. საქართველოს ბიომრავალფეროვნების გლობალური 34 ცხელ წერტილ შორისაა და ნახეთ აი ცხელ წერტილებზე რომელზეც მე ვისაუბრე, აი მათ შორის აღმოჩნდით ჩვენ. მოდით საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბი ტერიტორიები. ესენი არის განსაკუთრებით წყლის ფრინველთა საბინადროდ ვარგისი ტერიტორიები და როგორც გითხარით, აი იქ სადაც არის პორტები, რა თქმა უნდა, იქ გემების მიერ სპეციალურად არ ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც ხდება ჩაღვრა და რა თქმა უნდა ფრინველების დაღუპვით მთავრდება და ასევე წყალმცენარეების დაღუპვით. საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბი ტერიტორიები დაცულია რამსარის კონვენციით. და რა არის ეს კონვენცია, ბავშვებო? იკრიბება რამოდენიმე, ესე იგი სახელმწიფოები არ შეიძლება, საერთაშორისო ორგანიზაციებიც და კონვენციას იღებენ, რომელსაც აი კანონმდებლობის ტოლფასი ძალა აქვს და ისინი მერე ამ კონვენციას იცავენ კიდევაც. რამსარის კონვენციით გათვალისწინებული მოთხოვნებია საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბტენიანი ტერიტორიების ეკოლოგიური მდგომარეობის შენარჩუნება, ტერიტორიაზე ნებისმიერი ჭარბტენიანი ეკოსისტემის მდგრადი გამოყენება და რა თქმა უნდა იქ არის ძალიან დიდი ჯარიმების დაწესებული, ვინც დაარღვევს აუცილებლად იქნება მერე ის დასჯილი. რამსარის კონვენცია საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბი ტერიტორიების განსაკუთრებით წყლის ფრინველთა საბინადროდ ვარგისი ტერიტორიების შესახებ არის. ეს მიიღებული იქნა 1971 წელს ირანში, ქალაქ რამსარში. საქართველო რამსარის კონვენციას შეუერთდა 1996 წელს. ხედავთ, უკვე არის 60 წელსა ხდება აი ეს ჩვენი რამსარის კონვენცია, რომელიც დღესაც არ კარგავს თავის აქტუალობას. რამსარ საიტები საქართველოს ტერიტორიებზე. საქართველოს დაცული ტერიტორიები ორი რამსარ საიტია. ეს არის კოლხეთის ეროვნული პარკი და ქობულეთის დაცული ტერიტორიები. აი აქ აგვაქვს, ეს არის ქობულეთი და ეს მეორე არის კოლხეთის ეროვნული პარკი. კოლხეთის ეროვნული პარკი შეიქმნა 1998 წელს. შექმნის მიზანი კოლხეთის მნიშვნელოვანი ჭარბტენიანი ტერიტორიების დაცვაა. 1996 წლიდან იგი რამსარის ქსელშია გაერთიანებული და მისი ფართობი 45.457 ჰექტარია. და მინდა გითხრათ, რომ თუ ყველაფერი და დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი თავთავის ადგილას დადგება, აი ამ პანდემიას ჩვენ გადავაგორებთ, ასე ვთქვათ, და ჩვენ შეგვეძლება ექსკურსიების მოწყობა აი ამ ადგილებში, აი იმ დაჭაობებულ ტერიტორიებზე არის ზუსტად ტურისტული გზები, სადაც სპეციალურ ფეხსაცმელებს აცმევენ და აი იმ ჭაობებზეც კი შეიძლება თურმე გავლა და ძალიან საინტერესო სანახაობა ყოფილა. აქტივობები კოლხეთის ეროვნულ პარკში. საგანმანათლებლო ტური არის, აი რაზეც მე თქვენ გესაუბრეთ, სანაოსნო ტური არის პალიასტომი მდინარე ფიჩურაზე. ფრინველებზე დაკვირვება შეგვიძლია ჩვენ, სამოყვარულო თევზჭერა შეიძლება და საფეხმავლო სანაოსნო ტური
ჭურის უბანზე. მარშრუტის რაოდენობა არის 3 კილომეტრი, უკაც რაოდ ხანგრძლივობა, საათიდან 4 საათამდე. Ну, ძალიან გონივრულად არის ეს ყველაფერი გაკეთებული და მოწყობილი. ქობულეთის დაცული ტერიტორიები, ახლა მეორეზე გადავდივარ, უკვე ის პირველი იყო, როგორც გითხარით, კოლხეთის დაცული ტერიტორია და მეორე რამსარში გაერთიანებული არის ქობულეთის ტერიტორიაც. იგი შეიქმნა 1999 წელს. შექმნის მიზანი იყო ქობულეთის მნიშვნელოვანი ჭარბტენიანი ტერიტორიების დაცვა. 1996 წლიდან რამსარის ქსელშია ისიც გაერთიანებული. ეს არის მხოლოდ 760 ჰექტარი. მისი მიზანიც არის ისევ საგანმანათლებლო ტური, სამეცნიერო ტური, ფრინველებზე დაკვირვება და ჭაობის თხილამურებით სარგებლობა. ეს ძალიან საინტერესოა. ანუ ჩვენ არა მარტო თოვლზე შეგვიძლია ისრიალოთ, თურმე არის შესაძლებელი, რომ თხილამურები ჭაობზეც ისრიალოთ. და შემდეგი არის ასეთივე, მართალია რამსარში არ არის გაერთიანებული, მაგრამ საქართველოს დაცული ტერიტორია არის ჯავახეთის პლატოზე და მის მიმდებარედ დაახლოებით 275 ფრინველი აღრიცხული, რაც საქართველოს ფრინველთა 3/4-ს შეადგენს. აი აქ არის ღალღა, არის ვარდისფერი, ვარხვი არის, რუხი, ყანჩა და თოლი არის. ამფიბიები და ქვეწარმავლები, აი მაგალითად მწვანე გომბეშო არის და იხტიო ფაუნა არის, ტბის კალმახი არის სურათზე მოცემული. და ორნი თო ფაუნა, ნახეთ, აი ესენი გვაქვს, აგერ ჩვენ ყანჩები არის და აი აქეთ იხვები არის მოცემული. ეს არის რაც მინდოდა მე თქვენთვის მესაუბრა, მეთქვა, გმადლობთ ყურადღებისთვის. ახლა ველოდები თქვენს შეკითხვებს.